სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ფთამის მიცემის ფაქტზე მოქალაქე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულმა ლიცენზიით გათვალისწინებული კონტურის გარეთ ინერტული მასალების უკანონოდ მოპოვებაში დახმარებისა და მფარველობის სანაცვლოდ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის გურიის გარემოს დაცვითი პატრულირებისა და სწრაფი რეაგირების განყოფილების წარმომადგენელს ქთამის სახით 10,000 ლარი შესთავაზა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა აღნიშნული მოქალაქე შეთავაზებული ქთამის ნაწილის 3,000 ლარის გადაცემის მომენტში ბრალდებული სახით დააკავეს. გამოძიება უკანონო ქმედების ჩასადენად ქთამის მიცემის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით.